მარტია ხუჩიდან. რაღაც ვაგრძელებთ, ვეღარ ვიშოვეთ უკვე? ნუ მამეტ ეხლა გუშინდელ ვიდეოს ვინც უყურეთ და ვინც იცით უკვე სად ვართ, კიდე წოდინებოდ. ნუ მეჩრები ბიჭო ლაპარაკში. რა გჭირთო? მაცადე ერთი წამი საუბარი. მოკლედ, ვინც გუშინდელ ვიდეოს უყურეთ, გეცოდინებათ უკვე სად ვართ? და ეს დავითვალეთ განძი რამდენის არის? რა ვიცი ეს განძი რამდენის არის, რამოდენიმე მილიონის ალბათ რა, მილიარდს ეხლა ვერ დაარტყავს, მაგრამ ბიჭო სად იყო ჩასასვლელი? დავკარგეთ? ერთი წამი კაცო, ეს სახლი უკვე ჩვენი არ არის, აღებულია Black Mamba-მ უკვე ეს ვილა აიღო, ეს არის დღეიდან Black Mamba-ს ვილა და აი აგერ არის კაცო ჩასასვლელი. ბიჭებო, დაიმახსოვრეთ აწინ ეს ადგილები ხშირად ვნახავთ. აქ ჩამოვათრევთ ხოლმე ვიღაცებს ყურებით, იქ დავამწყდევ და სანამ ინფორმაციას არ მოგცემს, გვეყოლებიან რა. ნუ ჯერ ხო ეს ნახატები აგერ ამ, აი რა ვიცი, შეუფასებელია ჩემი აზრით. აქეთ რა არის? აქეთ მეორე შემოსასვლელი. ბიჭო, ავირიე რა. ვისწავლით ნელ-ნელა ამის გზებს დიდი ამბობი. ხალხო, ავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქს და დააჭერეთ აბა წითელ subscribe ხილაკს. კაი, ეხა ჩვენ რა უნდა ვქნათ? ესენი აქედან რითი წავიღოთ? ო, ესენი აქედან რითი უნდა წავიღოთ? კუნძული ხო აღებული გვაქვს? ეხლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ ქალაქში და ავგუსტინი უნდა გავაგოროთ რა. პრინციპში უნდა წავიდეთ და ეხლა ავგუსტინი უნდა გავაგოროთ, რო? всё, განაღდებული გვქონდეს ყველაფერი, მერე აქ ჩამოვალ და მე მივხვდეთ ეხლა ამის წამღება იქიდან არავინ არ არის. ხო, რა ვიცი ეხლა ერთ ორ დღეში ამას ვინ წაიღებს. არა, всё, წავედით ეხლა კუნძულიდან. მშვენიერი, დედე თუთფრინავი გვეყოლება საყიდი რა. ესეც ესე. Black Mamba-ს მეგობრებო ახალი კუნძული აქვს, ამიტომ თუ გინდათ რომ Black Mamba შემოუერთდეთ, შეიძინეთ ჩვენი მერჩი, რომლის ლინკიც აღწერაშია და შემოუერთდით Black Mamba-ს. ამ მანქანით წავიდეთ? წამო ეხლა ამით არა, მაგრამ აი ამ ნადირით წავიდეთ აეროპორტამდე და მერე იქიდან მივხედავთ საქმეებს, ჩამოვიყვანოთ დიდი ტექნიკები, ტრაილერები, რაღაცები და აქედან გავზიდოთ ეხლა ეს ოქროოლობა და ყველაფერი გავყიდოთ და მერე უკვე დავგეგმავთ რა. უნდა გავყიდოთ რა, მოკლედ ეხლა მოდი აქვე ვართ ეხლა და ვილაპარაკოთ ესენი. ეხლა ჩავდივართ, ავგუსტინს ვუგვარებთ. მერე ვეძებთ CG სად არის, ეხლა რომელიღაც ეხლა შეეყოლებათ ხო იასნა რა, გამოვიყვან CG-ს. მერე ჩამოვდივართ, ოღონდ ძალიან დიდი ქარგო თვითმფრინავი გვინდა რა. ხო, ძალიან დიდი თვითმფრინავი რო გვჭირდება. მაგით ტრაილერები ჩამოგვყავს, ტრაილერებზე ძმაო ვტვირთავთ ეხლა ამ განძეულობას, მიგვაქვს ქალაქში და შავ ბაზარზე ვყიდით ეხლა, რა თქმა უნდა. რო ღირს მაგალითად 500 მილიონი, ავიღებთ 350-ს, მაგრამ ის გვიღირს ეხლა ხო ხვდები, მაგრამ ეს ვინ არის ბიჭო? შენ მასწავლე ბიჭო ბუღალტერიას და შავ ბაზარს? რა არის რო? ჩემი კაი, ეს ორი დღის ჩამოსულები ნახე რა ბიჭო. 250 დღეა უკვე ფულის შოვნის მეც არაფერს არ ვაკეთებ აქ. კაი, ხო რა იყო? არა, პროსტა რა თმინდა ეხლა ამის სწავლება და მითითება, მე არ ვიცი რა უნდა ველაპარაკო ჩემს აუდიტორიას, დავაი დავჯდეთ. მე ნატრა ეს ნადირი. ოპა. ო, ძველებური ხმა აქვს, მაგრამ ეს პადუშკები რო ეხა დავარდნილი? ეს იყო ესე იგი შენი CLS-ი, არა? ჩემი CLS იყო და სად წავიღე მერე კი არ მახსოვს და აქ საიდან აღმოჩნდა თო? ოპა. ოპა, ნადირული ხმა აქვს ისევ. მეშვიდე სერიით რო წავსულიყავით? ეხა ბიჭო, ამას ესე ყურის ძირში რო გავუქანებ. რა იყო? რითიც მინდა იმით წავალ კაცო ერთ ოახ, ჩემი მიმომტვრიე. ნუ ამ მანქანას დამტვრევა არ აკლია, მაგრამ წამოვედით ესე, ბიჭო.